როგორ გავხდე უფრო საინტერესო პიროვნება? ადამიანი, რომელთან ურთიერთობაც ძალიან მოსწონთ და ძალიან საინტერესოა სხვებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძალიან ბევრ ჩვენგანს არ მოსწონდეს მრავალ ადამიანთან ურთიერთობა და ცოტათი ჩაკეტილები ვიყოთ და ძალიან ისეთი მწირე სანაცნობო წრეკვავდეს, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია განცდა იმისა, რომ ადამიანები, რომელთანაც ურთიერთობთ, დაინტერესებულნი არიან ჩვენი პიროვნებით, ისინი პატივს გვცემენ და მათთვის ჩვენთან ურთიერთობა არის არა მოსაბეზრებელი და მოსაწყენი, არამედ ძალიან მრავალფეროვანი და ასევე საინტერესოც. დღევანდელ ვიდეოში მინდა გესაუბროთ იმ რამდენიმე ნაბიჯზე, რაც დაგეხმარებათ, რომ უფრო საინტერესო პიროვნება გახდეთ არა მხოლოდ სხვებისთვის, არამედ თქვენი თავისთვისაც და თქვენი ცხოვრებაც უფრო საინტერესო და მრავალფეროვანი იყოს. ასე რომ იმედი მაქვს, ეს ვიდეო იქნება საინტერესო. აუცილებლად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე და არ დაგავიწყდეთ ჩემი YouTube არხის გამოწერა, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო საინტერესო ვიდეოები. ახლა კი დავიწყოთ ჩვენი საინტერესო დისკუსია. პირველი რამ, რაც აუცილებლად უნდა გააკეთო, არის ის, რომ განავითარო ახალი უნარები. რაც უფრო მეტ საინტერესო რაღაცას აღმოაჩენ და რაც უფრო მეტი საინტერესო გატაცება გექნება, მით უფრო მრავალფეროვანი იქნება შენი ყოველდღიური ცხოვრება და შენი პიროვნებაც და ამას მხოლოდ სხვები კი არ შენიშნავენ, ეს ყველაფერი შენს დაგეხმარება, რომ უფრო მეტად იყო გახარებული იმით, რაც შენს ყოველდღიურ ცხოვრებაში ხდება, უფრო მეტად საინტერესო ჩანდეს შენთვის ცხოვრება და უფრო ნაკლები დრო გქონდეს პესიმიზმისთვის, დეპრესიისთვის და იმაზე ფიქრისთვის, რომ აი რა მოსაწყენია ჩემი ცხოვრება და რა მოუხერხო ახლა ამ საშინელ ერთფეროვნებას. ეცადე განავითარო ის რამდენიმე უნარი, რაც დაგეხმარება, რომ ასევე ისწავლო ხალხთან კომუნიკაცია და ასევე შეცვალო შენი ცხოვრება უკეთესობისკენ. ასე რომ ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ არის, რაც ნამდვილად დაგეხმარება, რომ ადამიანები უფრო მეტად იყვნენ დაინტერესებულნი შენთან ურთიერთობით, უფრო მეტი კარგი რაღაც ისწავლონ შენგან და რა თქმა უნდა, უფრო მეტად სიამოვნებდეთ შენთან კომუნიკაცია. მეორე არის ის, რომ თავად გაიცნო შენი თავი და აღმოაჩინო შენი პიროვნების ყველაზე ძლიერი და საინტერესო მხარეები. ადამიანის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნაკლოვანება, ჩემი აზრით, არის ის, რომ მას ყოველთვის აქვს დრო სხვა ადამიანებისთვის, მათ უკეთ გასაცნობად, მაგრამ საკუთარი თავისთვის აი დრო ყოველთვის ენანება ხოლმე. ყოველთვის შეგვიძლია, რომ სხვას სათხოვარი შევუსრულოთ, სადღაცას გავყვეთ და ჩვენი ცხოვრების უძვირფასესი დრო, რომელსაც ვერც ერთ წუთს უკან ვერ დავიბრუნებთ, დავუთმოთ, მაგრამ როდესაც ეს დრო უნდა დავახარჯოთ ჩვენ თავს, ჩვენს ფიქრებსა და გრძნობებში გარკვევას, საკუთარი თავის უკეთ გაცნობას, აი ყოველთვის დროის დეფიციტი გვაქვს და არასოდეს არც ერთი წუთი არ გვენანება ხოლმე. ძალიან ხშირად აი ეს განცდა, რომ მე ვარ არასაინტერესო ადამიანი სხვებისთვის და ერთფეროვანი და მოსაწყენი, გამომდინარეობს ზუსტად იქიდან, რომ ჩვენ თვითონ ვერ გაგვიგია სინამდვილეში, რამდენად მრავალფეროვანი და საინტერესოა ჩვენი სულიერი სამყარო. ასე რომ აუცილებლად გამონახე ხოლმე დრო იმისათვის, რომ ჩაუღრმავდე საკუთარ თავს, იმოგზაურო შენ სულიერ სამყაროში და აღმოაჩინო რა საინტერესო და რა არაჩვეულებრივი პიროვნება ხარ. მესამე არის ის, რომ დაკავდე საყვარელი საქმით. უსაქმური ადამიანი ყოველთვის უინტერესოა. ასე რომ აუცილებლად არჩია ის ერთი ან თუნდაც რამდენიმე საქმე, რასაც შენს დროსა და ენერგიას დაახარჯავ, რადგან ეს დაგეხმარება, რომ პირველ რიგში საკუთარი თავისთვის გახდე უფრო საინტერესო, იყო უფრო პროდუქტიული ადამიანი და სხვებისთვისაც საინტერესო იყო. დააკვირდი თუნდაც საკუთარ თავს, როგორი ადამიანებით ინტერესდები, უსაქმურებით და პესიმისტებით თუ იმ ადამიანებით, რომელნიც გამუდმებით წინ მიიწევენ, არის შინიათ სირთულე თულების ასეთ ადამიანებს და ყოველთვის მუშაობენ საკუთარ თავზე, თავიანთ ნაკლოვანებაზე უფრო თავდაჯერებულნი არიან და ყოველთვის ცდილობენ, რომ ცხოვრებისგან მაქსიმუმი მიიღონ. ასე რომ აუცილებლად არჩია საყვარელი საქმე, რომელსაც ჩვენს დროსა და ენერგიას დაუთმობ. გარდა იმისა, რომ ეს სხვა ადამიანების თვალში უფრო მიმზიდველსა და საინტერესოს გაგხდის, ეს ასევე დაგეხმარება, რომ საკუთარი თავი უკეთ გაიცნო, განვითარდე, განავითარო შენი უნარები და შესაძლებლობები და ამით შენი ცხოვრება უკეთესობისკენ ცვალო ყოველ დღიურად. შემდეგი არის ის, რომ ისწავლო ხალხთან კომუნიკაცია, შენი მოსაზრებებისა და შენი დამოკიდებულებების სწორად მიტანა ადამიანებთან, რომ შენ მიერ არასწორად გამოთქმულმა აზრმა სხვა ადამიანის გაღიზიანება არ გამოიწვიოს და მას შენთან კომუნიკაციის სურვილი არ დაუკარგოს. ძალიან ხშირად, როდესაც ცოტათი არაკორექტულები ვართ ხოლმე საუბრის დროს, როდესაც ცოტათი უხეშები და ცივები ვართ ხოლმე ადამიანებთან, ამას გულწრფელობას ვარქმევთ ხოლმე და ვამბობთ, რომ აიცი რა, მე პირდაპირი ადამიანი ვარ და
მე გულწრფელი ვარ და აი ანასეც მიმიღებ, ან არა, მაგრამ ძალიან დიდი სხვაობა უკმეხ პასუხსა და გულწრფელ პასუხს შორის. ძალიან ხშირად საკმაოდ უდიერად ვეპყრობით ხოლმე ურთიერთობებს და გუგონია, რომ აი რადგან ადამიანი პატივს მცემს და რადგან მასთან ურთიერთობ, ის არასოდეს ზურგს არ შემაქცევს, მაგრამ ძალიან ხშირად ჩვენი არასწორი ქმედებებით, არასწორი ინტერპრეტაციით, არასწორი საუბრით შეიძლება ისე ვატკინოთ ადამიანს გული, რომ მან ჩვენთან კომუნიკაციის და მან ჩვენთან ურთიერთობის სურვილი სამუდამოდ დაკარგოს და ერთი ადამიანი არ არის ვალდებული აიტანოს ის, რაც მის პრინციპებს ეწინააღმდეგება და რაც მას დისკომფორტს უქმნის. ასე რომ გინდა, რომ ადამიანებისთვის იყოს საინტერესო პიროვნება და ის პიროვნება, რომელთან ურთიერთობაც მათთვის დადებით და კარგ ემოციებთან ასოცირდება, აუცილებელია, რომ ისწავლო მათთან სწორი კომუნიკაციის ფორმა. შემდეგი რამ არის ის, რომ გაუზიარო ადამიანებს დადებითი ემოციები და ისწავლო თუნდაც ერთი კარგი ისტორიის სხვისთვის გაზიარება. დააკვირდი საკუთარ თავს, როგორი ადამიანები არიან შენთვის საინტერესონი და როგორ ადამიანებთან ქსიამოვნებს ურთიერთობა. არც ერთ ჩვენგანს არ მოსწონს იმ ადამიანებთან ურთიერთობა, რომელნიც გამუდმებით წუწუნებენ, გამუდმებით ნეგატიურზე ამახვილებენ თავიანთ ყურადღებას, გამუდმებით მარტო რაღაც ცუდს ამჩნევენ და შემდეგ შენს განწყობასაც წამლავენ, აი ამ უარყოფით რაღაც ცებზე ლაპარაკით. რაც უფრო მეტად საუბრობენ ეს ადამიანები, მით უფრო მეტად გიჩნდება იმისი სურვილი, რომ ეხლა იქიდან გაიქცე და არასოდეს ამ ადამიანების სიახლოვეს აღარ გაჩნდე, რადგან ცხოვრებაში პრობლემები შენიც ყოფნის და ახლა გამუდმებით კიდევ ვიღაც მარტო ცუც რო ამჩნევს, ეს რა თქმა უნდა ფსიქოლოგიურად საშილად მოქმედებს შენზე, ძალიან გამძიმებს და სულიერადაც განგრევს. ასე რომ იყავი ის ადამიანი, რომელიც სხვა ადამიანს მარტო ცუდ რაღაცებზე კი არ ელაპარაკება, რაღაც კარგს უზიარებს, თავისი გულის სითბოს უზიარებს, შეუძლია რომ ვიღაცა გააცინოს, ღიმილი მოგვაროს ადამიანს და რაღაც კარგი ისტორია გაუზიაროს. ადამიანები, რომელნიც სხვას იმედს და დადებით ემოციებს ჩუქნიან, უფრო მეტად საინტერესო ადამიანებად არიან მიჩნეულნი. ამაზე ძალიან ბევრი კვლევა ჩატარდა და სხვათა შორის ფსიქოლოგებიც ამბობენ, რომ როდესაც ურთიერთობ იმ ადამიანთან, რომელიც მიუხედავად ყველაფრისა მაინც გეხმარება, რომ შეინარჩუნო იმედი და სიხარული, შენ ამ დროს შენი გულის ჭრილობებსაც კურნავ. ასე რომ ასეთი ადამიანი თუ იქნები, ბევრად უფრო დიდია შანსი იმისა, რომ შენთან ურთიერთობით უფრო მრავალი ადამიანი დაინტერესდეს და თან შენთან ურთიერთობა მათ ცხოვრებაზე და მათ ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე უდიდესი სასიკეთო ზეგავლენა იქონიოს. შემდეგი არის ის, რომ ისწავლო ადამიანის მოსმენა და გამხნევება და ეს მოსმენა არ გულისხმობს მარტო იმას, რომ როდესაც ის ლაპარაკობს შენ ჩუმად იყო, ანუ მხოლოდ ყურებით უსმენდე. უნდა ისწავლო გულით ადამიანის მოსმენა, მისი სიტყვების გულამდე მიტანა და მისი გულწრფელი თანაგრძნობა, რადგან ადამიანები ყოველთვის გრძნობენ, როდესაც მის სიტყვებს და მის ემოციებს იზიარებენ. შემდეგი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ არის ის, რომ კარგად ჩამოაყალიბო შენი ღირებულებები, პრინციპები და დამოკიდებულებები, კარგად გაიაზრო, საიდან გამომდინარეობს ეს ყველაფერი, შენ გაქვს ასეთი დამოკიდებულება და შენ აზროვნებ ასე, თუ ვიღაცამ გასწავლა, რომ აი ეს ასე უნდა იყოს, ეს ცუდია და ეს კარგია და შემდეგ იყო ამ ყველაფრის ერთგული და არავისი ხათრის გამო ამ ყველაფერს ხაზი არ გადაუსვა. ადამიანები, რომელნიც არიან გამუდმებით სხვის აზრზე დამოკიდებულნი, გამუდმებით რაღაც ხათრის მონობაში არიან ხოლმე, არასოდეს არიან საინტერესონი სხვებისთვის და აი თვითონაც შეხედეთ ასეთ ადამიანს, ის ვინც ყოველთვის ღალატობს საკუთარ თავს და უარს ამბობს საკუთარ თავზე მარტო იმიტომ, რომ ვიღაცას ასიამოვნოს და ვიღაცას სურვილი შეუსრულოს, ვერასოდეს იქნება თქვენთვის საინტერესო. პირიქით ასეთ ადამიანზე ყოველთვის გექნებათ ისეთი წარმოდგენა, რომ აი რატომ აკეთებს ამ ყველაფერს და რატომ აუფასურებს თავის თავს. ასე რომ აუცილებლად იყავით იმ რაღაც მნიშვნელოვანი პრინციპების ერთგული, რაც თქვენი პიროვნებიდან გამომდინარეობს და ნურასოდეს ნურავის ნომისცემთ იმის საშუალებას, რომ საკუთარ თავზე და თქვენს ცხოვრებაზე, თქვენს მიზნებზე უარი გათქმევინოთ იმის გამო, რომ მას უბრალოდ ასესურს. და შემდეგი ერთ-ერთი ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი რამ, რაც ადამიანებს უფრო მეტ ინტერეს აღუძრავთ ჩვენს მიმართ და თან ამახსოვრებთ ჩვენს პიროვნებას და ჩვენს ვიზუალს, არის ის, რომ გვქონდეს ჩვენი სტილი. შეიძლება ეს არ იყოს რაღაც ისეთი გრანდიოზული, მაგრამ აუცილებელია, რომ იყოს რაღაც ისეთი შტრიხები ჩვენს ჩაცმულობასა და სტილში, რაც ადამიანს ჩვენს თავს დაამახსოვრებს. და ბოლო რამ, რაც არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ, არის ის, რომ განავითარო იუმორის გრძნობა.
თუ კი ადამიანს იუმორის გრძნობა არ აქვს და თუ კი არ შეუძლია რომ ხუმრობა მიიღოს და გამუდმებით ამ ხუმრობაზე აგრესიით პასუხობს და მწყობრიდან გამოდის, ასეთ ადამიანთან ურთიერთობა არავის არ სიამოვნებს და ასეთი ადამიანი ყოველთვის იქნება იმის განცდით, რომ აი მისი არავის არ ესმის, მასთან ურთიერთობა ყოველას უმძიმს ან პირიქით, ყველა ცუდია და მარტო ის არის კარგი. მოკლედ მეგობრებო, იმედი მაქვს რომ ვიდეო იყო საინტერესო, გამიზიარეთ კომენტარებში თქვენი მოსაზრებები, თქვენ როგორ ფიქრობთ ასევე რა ეხმარება ადამიანს რომ უფრო საინტერესო გახდეს სხვებისთვის და უფრო სასიამოვნო იყოს მასთან ურთიერთობა. ძალიან საინტერესო იქნება ჩემთვის მსგავსი მოსაზრებების წაკითხვა და ვფიქრობ რომ არა მხოლოდ ჩემთვის. თუ გაინტერესებთ ასევე მსგავსი ვიდეოები, ვიდეოები წიგნებზე და პიროვნულ განვითარებაზე, აუცილებლად უყურეთ ჩემს სხვა ვიდეოებსაც, რადგან ვფიქრობ რომ ძალიან მოგეწონებათ. მე კი გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე, გისურვებთ ბედნიერ და ლამაზ დღეებს.